ჩვენი მოგონილი ჭორები. შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი დამთხოვა შემთხვევითია. თურმე მამუკა ბახტაძე როცა ბიზნესთან არის შეხვედრაზე, კონდიციონერ ზურგს უშვერს, რომ ბიზნეს ძალიან არ დაუბეროს. ეს ფართო ზურგიც იმითო აქვს. თურმე ემზარკვიციანს ასლან აბაშიძეს, იგორ გიორგაძეს, თენგიზ კიტომას და კიდევ რამდენიმეს აქვთ ანონიმურ სამშობლოს მოღალატეთა კლუბი. კვირაში ერთხელ იკრიბებიან. გამარჯობა, მე ემზარკვიციანი ვარ და 7 წელია სამშობლოსთვის არ მიღალატია. გავამხნევოთ ემზარი ტაში. გამარჯობა, მე სალომე ზურაბიშვილი ვარ და 1 წელი არ მithkwams რომ რუსეთთან ომი საქართველოს დაიწყო. ხო ჩახ სალომე. თურმე სოსო პავლიაშვილი იურმალაზე რომ ღეროდა სამშობლო, სამშობლო, შენი დიდება ბრუნდება. თურმე საბჭოთა კავშირის გულისხმობდა. თურმე იაკობ გოგებაშვილის დედაენაზე საავტორო უფლებები ქეთათოს აქვს. მამუკა ბახტაძე თურმე ბოლო 2 წელია ავტოპილოტზეა. თურმე ახალი ჰესები თუ არა შენდა, სუს ახალი ბოტები ვეღარ აყავს სამსახურში. ბევრი დენი ჭირდებათ. ოცნებაში თურმე იმჟელეს ვასიკო ოდიშვილის მონოლოგზე და გადაწყვიტეს, რომ მოსწონდეთ. უბრალოდ მოსწონდეთ. თურმე ირაკლი კობახიძე რას პარლამენტის თავმჯდომარე აღარ არის, მაგარი აგულავებულია. ავიენები ამბობენ, რომ სოზარ სუბარს არის ცუდა დაყოლილი. გიორგი გახარია თურმე შხაპის მიღებისას საბჭოთა კავშირის ჰიმნს ღიღინებს. პუტინი თურმე ადამიანიას დაპირდა, რომ პეტერბურგს პუტინგრადს დაარქმევს. მე ვარ მიშა მშვილდაძე და თუ გინდათ ნახოთ ჩვენი ვიდეოები, დაალაიქეთ ჩვენი პეიჯი. თუ არ გინდათ ნახოთ, მაინც დაალაიქეთ და ვიდეოები რომ ჩაერთვა თვალები დახოჭოთ.